Друзья, გამარჯობა მეგობრებო. Მე ისევ ცხოვრების შესახებ გიამბობ. თუმცა რა თქმა უნდა სამწუხაროა რომ YouTube-ი ბლოკავს. როგორც ჩანს უკრაინაში ვიღაცას ძალიან არ მოსწონს რასაც მე ვამბობ. განსაკუთრებით ყოფილი ხელისუფლებიდან. მაგრამ არ მინდა იფიქროთ რომ ვიღაცასთან ანგარიშს ვასწორებ. ღმერთთან უკნას. Мы симартлес вам был. Ничего, кроме... Там холод симартлес. Правды и только правды. А под... Чем ситуэпски? Да, да, стурепс. Со своим... Дгэс чем сакварел мего бартан эртадвар. Он не дает... Ромелист хуилист ми сашвали басармом цемс. Да, цота ти там кадраг идец. Маграма раушавс. Поступила... Андроис ганолобаши дзалем беврик итхва дамисвес. Я посмотрел... Сква блогеребис видеоэпс укуре. Да имис მიუხედავად რომ YouTube-ი ჩემს არხზე გამოწერებს ბლოკავს და именно те სწორედ იმ ხალხს არაძლევს რეგისტრაციის საშუალებას რომლებიც კითხვებს მისვამენ или интересуются ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხებით ინტერესდებიან მაგრამ მაინც вопросов у меня ჩემთან უფრო მეტი კითხვა მოდის ვიდრე სხვანების მიერთან იმის მიუხედავად რომ შედარებით მცირე რაოდენობის ხალხს შეუძლია მიყუროს. აი ერთ-ერთი მათგანი, რა თქმა უნდა, ყველა კითხვას ვერ უპასუხებ, რადგან თუ მთელ ქვეყანაზე არ შემიძლია ეთერში გასვლა, ეს ნიშნავს, რომ ჯერ არ მოსულა. ყველა კითხვაზე პასუხის დრო. მაგრამ მე ყველას ვუპასუხებ. დღეს ასეთი სულელური კითხვაც იყო. ვინაფეთქა ბრაგინის სტადიონზე. იყო ასეთი ცნობილი ბანდიტი დონეცკში. Амасац гетквит. Но я правда не знаю. Зустат арвиц вин гаакета, маграм даахлобит вици როგორ мохта. Всё, что я рассказываю. Этхел киде вамбоп, ром чемс наткамши пирадули араферия. Мем холот фактебзе влапараков. И мне чемтис нишелования ицодет. Висазлевт хмас. И кого? Да висирчевт мудмиват. Квекнис во главу страны. А потом Мереки албат. Ну, ისინი все довольны. Ყოფილი არიან, მაგრამ ზოგიერთი თქვენგანი არ არის ყოფილი. Не знаю. Да არც იცის, ვისე გაბრაზდეს. Сейчас вы. Ахла гайгет. Я много раз. Бёрджер мимигия моноцилеба სხვადასხვა კამპანიაში. კამპანიях, в том числе. За президенту არჩევნებში წამომიყენებია ჩემი კანდიდატურა. Да сул ერთ რამეზე ვფიქრობდი. Почему избирают? Рато мирчевен конкретულად ამ ადამიანს. Я его так хорошо. მე ხომ მას ძალიან კარგად ვიცნობ. У него нет. მას საერთოდ არ გააჩნია არანაირი ღირსება იმისთვის, რომ ევროპის ყველაზე მსხვილ ქვეყანას წარმოადგენდეს. Но მაგრამ вы знаете, ведь это ყველაფერი ასე მარტივად არ არის. Вот я, например, აი მაგალითად მე ვიქტორ ანდრეევიჩ იუშენკოსთან ერთად ვიყრიდი კენჩს. ის ძალიან კონსტრუქციული ადამიანი იყო. Конструктивный человек, но მაგრამ მერე როგორ რაღაც შეიცვალა ყველაფერი, თუმცა ცუძე ლაპარაკი არ მინდა. Холод კარგი. კარგი ბიჭი იყო. Но я его მაგრამ მე მას კარგად ვიცნობდი მანამდე. Вот я აი მხოლოდ ერთ მაგალითს მოგიყვანთ. როგორ как я ვეკონტაქტებოდი მას. Общался. У нас было очень ერთმანეთს ძალიან ხშირად ხვდებოდით ხოლმე. განსაკუთრებით მაშინ, როცა ჯერ კიდევ უკრაინის ეროვნული ბანკის წარმომადგენელი იყო. მე როგორც დეპუტატი მივედი მასთან პატარა თხოვნით. და ფურცელი მივიტანე, რომელზეც დავწერე რაც მაწუხებდა. То, что меня беспокоит. Он მან посмотрел. ყურადღებით შემომხედა. ფურცელი გვერდზე გადადო. წარმოიდგინეთ, ადგილი, სადაც ახლა ხართ, მთლიანად ერთი მაგიდა რომ იყოს. ზუსტად ასეთი მაგიდა ჰქონდა უკრაინის ეროვნული ბანკის წარმომადგენელს. უზარმაზარი, ძველი, ძალიან დიდი კაბინეტი ჰქონდა. ჩვეულებრივ, ჩემთან ლაპარაკს იწყებდა როგორც ეროვნულად არც ისე კარგად გამოწრთობილ ადამიანთან, რომელთანაც საერთოდ მეგობრობდით. ჩემს აღზრდას იწყებდა ხოლმე. პატრიოტიზმის მიმართულებით. კარგი. და მე საქმეების კეთების ნაცვლად, როგორც წესი, უამრავი საქმე მქონდა. Тели сати усмени холме мис лекция сами часахებ. Умные и красивые люди. Украинელები ყველაზე ლამაზი და ჭკვიანი ადამიანები არიან დედამიწაზე. რაშიც ვეთანხმები კიდეც და მეამბობდა 1000 ხალხურ ზღაპარს. Народные
საერთოდ ძალიან სახალხო ადამიანი იყო. ძალიან ლამაზი კაცი. შინაგანად ლამაზი. კარგი ადამიანი. ადამიანები არიან ან კარგები ან ცუდები ან საერთოდ უსახურები. სიცოცხლის ბოლოს კარგები კიდევ უფრო უკეთესები ხდებიან. ცუდები უარესები. უსახურები კი საერთოდაც არარაობად იქცევიან. ეს არის უდაო ფაქტი, რომელიც თითქმის 70 წლის ადამიანმა სიცოცხლის განმავლობაში დაადგინა. მაშასე, როცა კენჭს ერთად ვიყრიდით, მინდა და იანუკოვიჩი დამეწყო უბრალოდ გიამბობთ, როგორ ირჩევენ პრეზიდენტს. კარგად ვიცნობდი იუშენკოს და ვიცოდი საქმეებს, როგორ აწარმოებდა. მან აიღო ჩემი ფურცელი და სანამ ლექციას მიკითხავდა, მაგიდაზე დადო, რომელზეც წარმოიდგინეთ, რომ მაგიდაზე 0.5 მეტრის სიმაღლეზე ქაღალდები დევს. ძალიან მნიშვნელოვანი სამთავრობო, არასამთავრობო, რომლებზეც ქვეყნის ბედია დამოკიდებული. ქაოსი არ არის. ისინი მდივანმა დაალაგა მხოლოდ მისთვის გასაგები წესრიგი. რადგან როგორც ჩანს, თვითონ იუშენკოს ეს ფურცლები არ აინტერესებდა. დაასრულა მან ჩემთვის ლექციის კითხვა და მემშვიდობება. მე კი ვეუბნები, მოიცადეთ, ფურცელი უნდა განიხილოთ. სად არის ფურცელი? ვეძებთ, მაგრამ არ არის. დაიკარგა. საკითხი კი ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მეგობრულად ვთხოვე, მას კარგი დამოკიდებულება ჰქონდა ჩემ მიმართ. მოვიდა მთელი მისი მიმღები და მხმარეები. მთელი კაბინეტი თავდაყირა დააყენეს. ყველაფერი ქაღალდებში იყო, მაგრამ ჩემი ფურცელი მაინც ვერ იპოვეს. რა თქმა უნდა, მე იქვე მახლობელ ბანკში წავედი და საკითხი მოვაგვარეთ. მაგრამ როცა ის აირჩიეს, ვფიქრობდი, რატომ ის და არა მე? კარგი, ცუდი კანდიდატურა არ არის, პატრიოტია. ის პატიოსან ადამიანად მიმაჩნდა და იმედი მაქვს, რომ ასეთიც არის. ეს თქვენი გადასაწყვეტია და არა ჩემი. მე კი კარგად ვარ მის მიმართ განწყობილი. მაგრამ ვფიქრობდი, რატომ ის? ის ხომ ქვეყნისთვის ვერაფრის გაკეთებას ვერ შეძლებს. იმიტომ რომ მე მას ძალიან კარგად ვიცი. ის უბრალო პროვინციელი კაცია. ისეთი ფართო მსოფლმხედველობა არ აქვს. უბრალოდ ხალხს უყვარს. მაგრამ მასში, ისევე როგორც იანუკოვიჩში, იყო რაღაც ისეთი, რომ ადამიანებს მოსწონდა. იცით, ირჩევენ ადამიანებს. ამომრჩეველი უბრალო სიტყვებს არ უსმენს. არ უკვირდებიან თითოეულ მათგანს, ან რა მიმდევრობით წარმოთქვეს. არ ცდილობენ ადამიანის ინტელექტუალური უნარი დაინახონ. ისინი სუნს გრძნობენ. როგორ ვრცელდება ის? ჰაერით, კოსმოსური სივრცით. მე ამას ვერასდროს გავიგებ. მაგრამ მათ სწორედ ის უნდა. იძინებენ ფიქრით, რომ სწორედ ამ კანდიდატს აირჩევენ და ამავე აზრით იღვიძებენ. და ვერავით არის სიტყვები რეფორმების, კორუფციასთან ბრძოლის ან კიდევ რამის შესახებ ვერ შეაცვლევინებთ აზრს. მასას განსაკუთრებული ყნოსვა. სწორედ ასე აირჩიეს იანუკოვიჩიც. ახლა მის შესახებ გიამბობთ ცოტას. რატომ დააინტერესებთ ჩემი ისტორიები მოაზროვნე ადამიანებს? საქმე ის არის, რომ მე ვარ ერთ-ერთი 5 ან 10 ადამიანიდან, რომლებიც პირადად იცნობენ თითოეულ მთავარ პოლიტიკურ მოთამაშეს. главного политического игрока. Я не знаю, кто это. Арвицнов Зеленский. Всех остальных, ну и команду. Сваданарченებს გუნდს, რომელთან ერთადაც არჩევნებში მონაწილეობდა და вы сами хорошо его. თქვენ თვითონ კარგად იცნობთ მას. მაგრამ მე არ შემიძლია მისი ადამიანური თვისებების კუთხით შეფასება. Не знаю. Арвицнов. Всех остальных. Сва ყველა დანარჩენს
ვიცნობ. Дай წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც უკრაინის პრეზიდენტად აირჩიეთ. Პირველად მას შეხვდი, ამის შესახებ გიამბეთ კიდეც 95 წელს, როცა კუჩმა მე და კიდევ რამდენიმე ბიზნესმენი პრეზიდენტ კლინტონთან შესახვედრად წაგვიყვანა. Და ჩვენ ვაშინგტონში მოხვდით. ვაშინგტონში პრეზიდენტთან შეხვედრამდე საღამოს დავიშალეთ. Да мы рандомными матгантан ერთად ახლა არ მახსოვს ვოლკოვი იყო კიდევ ბურიატი სიროჟა რომელიც მე საгадаსახადოს უფროსი გახდა და მეზობლები ვიყავით სხვათა შორის კარგი ბიჭი იყო არ ვაფასებ მას როგორც ჩინოვნიკს უბრალოდ ვამბობ რომ კარგი ადამიანია და მივდივართ идём და ვხედავთ рядом с нами модис или на встречу громадный узармазари каци რომელიც араздрос მინახავს вообще он ноль საერთოდაც ის ნულია არავინაა იმ მომენტში для него было მისთვის დიდი პატივი იყო ჩემთან მოსალმება გაცნობა представиться вот и დამეგობრება завести дружбу а напротив მოპირდაპირედ კი იყო ბორდელი ამის შესახებ მითქვამს თქვენთვის წითელი ფარნები ენთო და ორი მსველი იდგა სხვა არაფერი დამამახსოვრდა или это публично ан бордели იყო ან რამე ამ დაგვარი მოკლედ როცა ერთმანეთი გავიცანით იმ კაცმა სახელით მომმართა ხელი ჩამომართვა და იმ სახლისკენ წამიყვანა პირველ რიგში მას პირველად ხედავდი მეორეც ჩემს რეპუტაციას ვფრთხილდებოდი თან ძალიან ეჭვიანი ცოლი მყავდა და რა თქმა უნდა უცხო ადამიანთან ერთად არსაც წავიდოდი აი ასეთი იყო ჩემი პირველი შეხვედრა მეორე შედგა როცა ის პრემიერ-მინისტრი გახდა Я хорошо помню. Каргат махсос, როგორ დანიშნეს. Было день. Давадების დღე ხონდა. Это უკვე აღარ მახსოვს, რომელი წელი იყო. შეიძლება 2000. Или близко к этому. Был день рождения. Да могли тихо президент Кучмас давадების დღე აღარ აქვსე. Вот представьте. წარმოიდგინეთ, როგორ აღინიშნება. Рождение президента. თქვენ მე არჩეული პრეზიდენტების დავადების დღეები. Весь аэропорт. Теми аэропорти. И один, второй и Бельбек, и тот же Бельбекის და სიმფერპოლისაც გადატენილია კერძო ჩარტერებით. Полёты ფრენები ძვირიჭდება. Не дешёвые, то есть одних ანუ მხოლოდ ეს ფრენებია, რამდენიმე მილიონი დოლარის. Да ეს მხოლოდ ერთი დღისთვის. И вот все ყველა чиновники, там схვილი ბიზნესმენი ოცნებობს. Мечтают о том, чтобы администрация метаурма тогда это машина сихо медведчуки ხელი მოუწეროს ამ დიდებული დღესასწაულის მოსაწვევზე რომ იქიდან ფოტოები ჩამოიტანონ как сказал мне როგორც ერთხელ რაბინოვიჩმა მითხრა როცა პირველად კუჩმასთან ერთად ვიყავი იერუსალიმში ნეთანიაჰუსთან შეხვედრაზე მოვლოდნელად მოვიდა კუჩმა ხარზე ხელი მომხვია და მეკითხება როგორ ხარ ლეონიდ მაშინ გავოცდი თუმცა რა თქმა უნდა მან ჩემზე უკვე ყველაფერი იცოდა ესეც 95 წელი იყო ფოტო გადავიღეთ და როცა მას დავშორდი მე კიდევ მილიონი პრობლემა მქონდა შემოწმებებთან უშიშროებასთან შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და ასე შემდეგ და მოვიდა რაბინოვიჩი და მეუბნება მორჩა ვეკითხები რა მორჩამეთ? ის კიდე პასუხობს. ამ წამიდან შენ წინააღმდეგ ყველა საქმე იხურება. მართალიც აღმოჩნდა. მეორე დღეს აღარავინ მოსულა შემოწმებაზე, მაგრამ ამაზე არ ვინა. დაი, ჩემი მომდევნო შეხვედრა იანუკოვიჩთან. ის უკვე პრემიერი იყო, მე კიევის ახლად დანიშნული მერი. ეს იყო 2006 წელი. თუმცა მახსოვს ის როგორ აირჩიეს. Вот ай მინდა იცოდეთ როგორ ხდება პრეზიდენტების დავადების დღეები. Все эти люди. ყველა ეს ადამიანი был там. იქ იყო. Нет, в тот раз Порошенко там. Порошенко არ ყოფილა. საკმაოდ მნიშვნელოვანი არ იყო ამ შეხვედრებისთვის. И вся эта компания. Все миллионеры. ყველა მილიონერი და მილიარდერი. Они все что-то. ყველას რაღაც მოაქვს. Ничего это. Кучмастვის ეს არაფერს ნიშნავდა. ის богатый человек. Лидер კაცია და არ ამგონია რომ აინტერესებდა რა მოქონდათ მისთვის. მაგრამ ბევრი რა მოქონდათ. აივაზოვსკის და შიშკინის ნახატები. Очень ძალიან ძვირადღირებული ექსკლუზიური ნივთები. სოთვისა და კრისტიზე ნაყიდი. Это какой-то ეს რაღაც ну ეს თითქოს как будто вот я потом только холод мере гавиге როგორ ცხოვრობენ შეიხები მაგრამ შეიხი ამაზე ვერ ციფიქრებდა ხალხო
ძალიან მაგარი იყო. და ამ შეხვედრაზე კუჩმამ გადაწყვიტა ლაზარენკო იანუკოვიჩით შეეცვალა. რაღაც ასეთი. ახლა ვიხსენებ. მახსოვს უზარმაზარი მაგიდა. მაგიდასთან მინისტრები და ბიზნესმენები დგანან. ყოველ 20 წუთში გავყავდით და ახლები და ახლები შემოყავდათ. კუჩმა დგას უგუნოდ თრალი. შარვალი წრება. და მახსოვს კიდევ რომ ჯანდაცვის მინისტრ ჩაეხუტა. ვიღაც ქალს და მგონი მკერდი მოუშიშლა. თუ უბრალოდ ხელს უჭერდა მკერდზე. ქალი კი ხითხითებდა, მაგრამ ძალიან სასაცილო იყო. საბოლოოდ მან პირში თითები ჩაიდო და დაუსვენა. ყველას გაეცინა იმის გამო, რომ უსვენა. მე კი ამ დროს სულელი კოსმონავტი ვამბობ. მოდით ახლა მე დაუსვენ მეთქი. დამთანხმდნენ, მე კი მაგარი სვენა შემიძლია. თუ გინდათ გაჩვენებთ, მაგრამ ლამაზი არ იქნება. სხვა დროს დაუსვენ, თუ მოგინდება. ყველა სხურები დაგიგუბდება. ძალიან მაგარია. არ გამიგია, რომ ვინმე ასე უსვენეს. ბავშვობაში ვცელქოვდი ხოლმე, ხო და დაუსვენე. კუჩმა სლამის შარვალი ჩასწვა. ეს კარგად მახსოვს. მერე ის გავიდა და სამარისებური სიჩუმე ჩამოვარდა. მაგრამ ბრაზიანი ადამიანი არ არის და ეს ამბავი გაატარა. ასეთი მთვრალი არასდროს მინახა. ამის მერე იანუკოვიჩმა რომელიღაც ოთახში გაიყვანა. ამით პრეზიდენტთან ჩვენი წვდომა დასრულდა. 4 საათის შემდეგ კი ყველანი ნაკრძალის ტერიტორიაზე დავდიოდით. ეს სამეფო აგარაკებია ყირიმში. 4 საათის შემდეგ ის იანუკოვიჩთან ერთად გამოვიდა. ისევ ძალიან მთრალი. ის ლიტვინმა დაიჭირა. საკუთარ თავს მხოლოდ ლიტვინს ანდობდა. და როგორ ჩანს, მხოლოდ მისი თანდასწრებით შეეძლო საკუთარი თავისთვის შარვლის გარეშე სიარულის ნება მიეცა. ალბათ ცუდად ხდებოდა ხოლმე. მაგრამ ლიტვინი სწორედ ასეთი ადამიანია. შეეძლო დორბლითა და ჭუჭყით ყოფილიყო დაფარული, მაგრამ თავარია ემსახურა. სხვათა შორის, ამ დროისთვის ლიტვინი უკვე აღარ იყო მისი თანაშემწე. უკვე მეორე ადამიანი იყო ქვეყანაში. უკრაინის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე. ევროპის უმსხვილესი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარე. მან წაიყვანა მთრალი პრეზიდენტი, რომელიც იქვე მყოფ მედვედჩუკსა და პინჩუკსაც კი არენდო. პინჩუკი უკვე მისი სიძე იყო. დიახ. მაშასე, ის პრემიერ-მინისტრია და მე მასთან მივდივარ, როგორც კიევის მერი. მისივე მოწვევით. ამის შესახებ მომიყოლია თქვენთვის ინტერვიუში. მე და ოლესი ჩავედით, უფრო სწორად თვითფრენავით გავფრინდით. მაშინ უკვე მილიარდერი ვიყავი. სიმართლე გითხრათ, უკვე დიდი ხნის გამდიდრებული ვიყავი მერობამდე. მერიაში მხოლოდ ვღარიბდებოდი და არაფერს გამოვიმუშავებდი. ხელფასსაც კი არ ვიღებდი. თუმცა ათასნაირ ამბავს ყვებოდნენ ჩვენზე. კარგი, არა უშავს. მაშასე, მე და ოლესი ჩავედით. შესანიშნავი ამინდია, ყირიმი, კუშნარიოვს შეხვდით, სასადილოდ შევედით ბაგატირიოვთან და კიდევ ვიღაცებთან ერთად. ყველას კარგი განწყობა აქვს და ერთ-ერთ აგარაკზე ჩავედით. სულ 17 თუ 12 სამეფო აგარაკია ყირიმში. განაწილებულია პრეზიდენტის, პრემიერის, პარლამენტის თავმჯდომარისთვის და სხვებისთვის, რომლებიც პრეზიდენტთან არიან დაახლოებული. რა თქმა უნდა, მთავრობის თავმჯდომარისაც. მგონი, პუსტავოიტენკო იყო. თუ ეგ იანუკოვიჩამდე იყო. ახლა უკვე აღარ მახსოვს, ვინ შეცვალა იანუკოვიჩმა. მგონი, ამ დროს ლაზარენკოს უკვე საგამოძიებო ბიურო დასდევდა ამერიკაში. მხოლოდ ის მახსოვს კარგად, რომ მივედით სასახლემდე, რომელშიც იმ დროისთვის უკვე პრემიერ-მინისტრი იანუკოვიჩი ცხოვრობდა. და სადაც 4 საათზე
ჰქონდა შეხვედრა დანიშნული და აი ასეთი სურათია. მას რაღაც გრძელი შორტები ეცოთ, ტრუსები. Კიდევ რაღაც მაისური, მაგრამ პრემიერ-მინისტრია. ის ადამიანი აღარ არის, რომელიც ბორდელში მიმატრებდა. ეს უკვე სერიოზული ფიგურაა და შესაბამისადაც გამოიყურება. აი როგორ რაღაც ასე ზის, უზარმაზარ მაგიდასთან და ზღვისკენ იყურება. მე და ოლესი კი მოგრძალებულად ვსხედვართ მის მოპირდაპირედ და როგორც მერი და მისი მოადგილე უსმენთ. Раз гетквис мтавробис тамждомаре. Гваинтересებს. Эхо мадре араздрос милабарагия мастан. Шехведра арконია. И я его машину кითხე. Да, он сказал. О, э шехведра რამდენიმე საათს გრძელდებოდა. Да ის გვიემბობდა. როგორც ყოველთვის. Надиробис შესახებ. როგორი სერიოზული ადამიანია და მუდმივად ცდილობდა იმის დემონსტრირებას, რომ სრულიად არ არის დამოკიდებული. ო, ღმერთო, ყველაფერი აურია. არა, ეს შეხვედრა მაშინ შედგა, როცა პრეზიდენტი უკვე იუშენკო იყო და თვითონ პრემიერ-მინისტრი. ხოლო უჩმას პერიოდში მას არ შეხვედრილო არ. მე და ოლესი მას მაშინ შეხვდით, როცა იუშენკოს დროს გახდა პრემიერ-მინისტრი. Იახ, ასე იყო. მაგრამ ეს იყო მასთან როგორც პრემიერ-მინისტრთან პირველი შეხვედრა. ის გვიემბობდა, მაშინ მას უკვე ყველაზე მსხვილი ფრაქცია ჰქონდა პარლამენტში. გვიემბობდა, როგორი მაგარი ტიპია და ტელეფონის მაგალითზე გვიჩვენებდა, როგორ ელაპარაკებოდა იუშენკოს, როცა მისგან დავალებებს იღებდა. მას ადამიანად დიდად არც კი მიიჩნევდა. გვიემბობდა, რომ სწორედ ის იყო მთავარი ქვეყანაში. მაგრამ ჩემთვის ულერთი იყო, მე ქალაქის მერი ვიყავი, დამოუკიდებელი, მაშინ ასე ფიქრობდი. ხოდა, გვიემბობდა მთელამ თავგადასავლებს ნადირობის შესახებ, როგორ დასდედრენ ტახები მას და ის ტახებს. ისიც გითხრა, რომ ერთხელ დაჭრილიც იყო. მერე ოლესმა კითხა, როგორი ქვეყნის მოდელის არჩევა სურს უკრაინისთვის. იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება სასაცილოდ გამოიყურებოდეს ჩემნაირი იუმორისტის, მეცნიერებათა კანდიდატის თვალში, რომელსაც კარგის ბევრი უნახავს და ცუდიც. პროფესორებიც მინახავს და აკადემიკოსებიც და იუმორის საქმეც კარგად მაქვს. მაგრამ შიგნით უნდა შემეღწია. ფიქრობდი, იქნებ აქვს რამე, რაც ჩემზე შთაბეჭდილებას მოახდენს მეთქი. და ის მეუბნება, დიახ, ამაზე ბევრი მიფიქრია. იცი, ლეონიდ, არის ასეთი ძალიან ლამაზი ქვეყანა. სილამაზით? არაფრით არ არის შვეიცარიაზე ნაკლები. იქ იმდენი რამეა და ხალხი ისე კარგად ცხოვრობს. ფიქრობ, აი ასეთ ქვეყანას ავაშენებო. ამბობს, მოიცადე, ახლავე გავიხსენებ რა ქვიაო. კოლუმბია აღმოჩნდა. ოლე შევხედე და დავინახე, რომ ლამის არის სიცილით მაგიდის ქვეშ ჩავარდეს. აი ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა და კარგად დამამახსოვრდა. რა თქმა უნდა, მე არ გამიცინია. ამის შემდეგ იანუკოვიჩთან მსგავს თემებზე აღარ მილაპარაკია. და აი ის აირჩიეს. მე ამ პროცესს ვაკვირდები. არის ორი კანდიდატი. ერთი არის იუშენკო, მეორე კი იანუკოვიჩი. იუშენკოზე უკვე გითხარით, როგორი ადამიანია. მაშინ მეც ვიყრიდი კენჩს. იანუკოვიჩი, მასეც გითხარით, როგორი ადამიანია. გაუნათლებელი. რომელიც ცდილობს მაგარი გამოჩნდეს. დიახ. მაგრამ სხვათაშორის კეთილი კაცია. კეთილია. ეს სიმართლეა. და კიდევ, კოლექტივისტი. შემიძლია მისი ხასიათის შესახებ ძალიან ბევრი გიამბოთ. შესანიშნავი თვისებები აქვს.
მაგალითად ძალიან ღრმა სული აქვს და ძალიან არის მიჯაჭული ადამიანებზე, ვისთან ერთადაც ცხოვრების გზა გაიარა და მათი ერთგულია, რადგან სწორედ მათ შექმნეს და გამოძერცეს. ხოლო მისი ცხოვრების გზა დაუჯერებლად საინტერესო იყო. ეს არავინ იცის, არც მე. იმიტომ რომ ფრაგმენტები, რომლებიც მისგან მსმენია, მიუთითებდა, რომ ის მოსკოვში ცხოვრობდა, ცხელი კომპანიების დაცვასაც ხელმძღვანელობდა. მაგრამ მას არ უნდა და ჩემთან დანაშაულის თემებზე დეტალურად ლაპარაკი, რადგან მე თავი ყოფილ გამომძიებლად მომქონდა, როგორც ჩანს, ასე აღმიქვამდა. და იმაში ვფიქრობდი, რატომ ისინი და არა მე? მე ხომ ისეთი ჭკვიანი ბიჭი ვარ, მეცნიერებათა კანდიდატი, პროექტორი, გამომძიებელი და ბიზნესმენი. თუმცა სიმართლე რომ გითხრათ, ამ თანამდებობას ოდნავადაც კი არ მიმსახურებდი, ისევე როგორც მერობას არ მიმსახურებდი, რადგან რაც არ უნდა იყოს, მეც სახელი კოსმოსი თვილად ხომ არ დამარქვეს, იმიტომ რომ პროცესების უტრირება მჩვევია და რეალობის ჩემეული აღხმა შორს არის რეალობისგან. დღეს გელაპარაკებით როგორც ფილოსოფოსი და ჭკუის კოლოფი, მაგრამ ამას მთელი გამოცდილების გათვალისწინებით ვაკეთებ, რომელიც დამიგროვდა. ეს დიდი გამოცდილებაა და რაც ყველაზე მთავარია, დღეს საკუთარ თავს ვუღურმავდები და მინდა გავიგო, ვინ ვარ სინამდვილეში, როგორი ადამიანი ვარ, როგორად მხედავს შემოქმედი. ამ თემაში ღრმად ვარ შეჭრილი. გარდა ამისა, ბავშვებიც აღზარდე, ბევრი შვილიშვილიც მყავს და ცხოვრებისეული გამოცდილება ის მილიონ ადამიანს უდრის. მაშასე, არაფერი მომდიოდა აზრად. რით ვარ უარესი? სიმპატიურიც ვიყავი, ძალიან კარგად ლაპარაკობდი. პარლამენტი და უზენაესი საბჭო მხოლოდ მე მისმენდა, როცა გამოვდიოდი. შეიძლება და გაეცინათ კიდეც, მაგრამ როცა გამოვდიოდი, მახსოვს, რომ პარლამენტში მხოლოდ ორს გვისმენდნენ, მე და Тимошенкос, ის ბრწყინვალე ორატორია. დანარჩენებს კი არავინ უსმენდა და არავინ სცემდა პატივს. მუდმივად ვიღაც ლაპარაკობდა, ვიღაცა ვიღაცას ჩქმედდა, ვიღაცა რაღაცას აკეთებდა, რაღაცას უყურებდა, რაღაცას კითხულობდა. ეს ინტერესების კლუბი უფრო იყო, ვიდრე პარლამენტი. მოკლედ, პასუხს ვერ პოულობდი და მხოლოდ მერე მივხვდი, რომ შემოქმედმა უბრალო ადამიანის გაგების უნარი არ მიბოძა. უბრალოდ არ მიბოძა უნარი, გამეგო, რატომ ირჩევდა ხალხი იანუკოვიჩს და რისთვის? იმისთვის, რომ ხალხს ერთეუბნებოდა და ჩვენ მეორეს? რომელი სიტყვებისთვის? რომელი საქციელისთვის? არაფრისთვის. მაგრამ რაღაც ისეც ამბობდა ფრაზებს შორის, რაც პირდაპირ მასის ტვინში ხვდებოდა და ინთებოდა. მათ უნდოდათ ის, იუშენკო უნდოდათ, იანუკოვიჩი უნდოდათ. და ამ ფენომენის ახსნა შეუძლებელია. მანამდე სანამ ადამიანები შეუფერებელ კანდიდატს აირჩევენ, სანამ უკრაინას მასა განაგებს, თითოეული ერი იმ ცხოვრებას იმსახურებს, რომელსაც ხმას აძლევს და იმ მმართველს, რომელსაც ირჩევს, და ცხოვრების იმ დონეს, რომელსაც მორიგი ხელისუფლების არჩევის დროს ირჩევს. ვერაფერ შეცვლა და არავინ არის დამნაშავე. რა უნდა ვქნა? ამას გიამბობთ, მაგრამ ვის უნდა ვუამბო? ბევრი ამბობს, რომ ხელისუფლებაში ბრიყვები არიან, რომელთაც არაფერი ესმით. არა, მეგობრო, მათ იციან, მაგრამ ამას არავინ არავის მოუყვება. არავის მოუნდება გაგება პოლემიკაში შემოსვლა ან ოპონირება.
და არავის მოუნდება ჭეშმარიტების დაფიქსება. ყველას თავისი საქმე აქვს. მე დღეს მთხრობელის როლში ვარ. და აი მომისმინეთ შემდეგ რამ. შემდეგ მეტმა ძალიან ცუდა შემახვედრა იანუკოვიჩს. საქმე ის არის, რომ როცა მე გავხდი, დაიწყო საჩინელი ბრძოლა ხელისუფლებისთვის. ვინ არის კიევის პატრონი? მე როგორც მერი, რომელსაც კონსტიტუციის უფლება აქვს გადაწყვეტოს ნებისმიერი საკითხი. უკრაინის პრეზიდენტზე ნაკლები უფლება მოსილება არ მქონდა. კარგი მერი ვიქნებოდი. მე კარგად ვიცი ძალაუფლების გამოყენება. მაგრამ ჩემთვის მისი წართვება დაიწყეს. პირველ რიგში მედიამ დაიწყო ჩემზე საშინელი ამბების გავრცელება. ალკოჰოლიკი, კოსმონავტი, ნარკომანი, ნარკოტიკები. ორჯერ შექმნა უზენაესმა საბჭომ ჩემთან დაკავშირებით კომისია. გავეშვი თუ არა საგიჟეთში. მაგრამ ქვეყანაში ცნობადობის 99%-ის პირობებში, აი ამდენ დროს მითმობდა მედია, ყველამ არ იცოდა, ვინ იყო პრემიერ-მინისტრი, მაგრამ ყველამ იცოდა, ვინ იყო ჩერნოვიცკი. მათ ზუსტად იცოდნენ, რომ გიჟი, ნარკომანი და კოსმოსი ვიყავ. ეს როგორ? ბებიებმა კი ის ციციბურას სანაცვლოდ აირჩიეს. და არავინ იფიქრა, რომ კიევში არავის აირჩევენ ციციბურას სანაცვლოდ. კიევში ჭკვიანი ადამიანები ცხოვრობენ და მათ იმის მიუხედავად ამირჩიეს, რომ არასდროს მილაპარაკია მათთან უკრაინულად, რომ ებრაელი ვარ. მათ აირჩიეს ინტელექტი. მე კი ნებისმიერის დამარცხება შემეძლო, რადგან ამ კუთხით ჩემზე ძლიერი არავინ იყო. მაგრამ ამაზე არ გვინდა. მედია მიწასთან მასწორებს. ტიმოშენკოს ფრაქციამ ტოტალური ომი გამომიცხადა. და რადგან ეს იანუკოვიჩის შემდეგ ყველაზე მსხვილი ფრაქცია იყო უკრაინაში, ничего личного. И, кстати, ის გზავნიდა, არაფერი პირადული. სხვათაშორის მას არასდროს მოუმართავს ჩემთვის. ისევე როგორც იანუკოვიჩს, არანაირი საკითხის გამო არ მოსულა. არ არსებობდა ასეთი თემები. Не существовало. Ей не нужно. მას მიზა სჭირდებოდა და არაფერი. Ничего, ей нужна была. მას მხოლოდ ძალაუფლება სჭირდებოდა. И вот на каком-то заседании Киевის თითოეული საბჭოს ხომაზე ის პირადად მიგზავნიდა 30-40 ყველაზე მაგარ დეპუტატს. მაჩორის უამრავი თაღლითი იყო და ბევრი ახლა ძებნაშიცაა. მაგრამ ფიზიკურად კარგად გამოწვრთნილი ბიჭები იყვნენ. ოჟივანოვი იყო. მერე სახელმწიფო რეზერვების თავმჯდომარე იყო და აქეთი კი დარბოდა. ყველანი ქურდები იყვნენ. შეიძლება ვიღაც იყო კიდეც, ვინც სიმართლის მხარეს არის. მას ჩხუბი არ შეუძლია, ამიტომ ძირითადად ასეთები მოდიოდნენ. ისინი არაფრის კეთების საშუალებას არ მაძლებდნენ. სწორი იყო თუ არასწორი, ეს ხომ ჩემი პასუხისმგებლობა იყო. თუ რამეს არასწორად ვაკეთებდი, დღეს ეს გასაგები იქნებოდა. მაგრამ მე მაქვს წესები, ჩემი წესები, და დღეს მათი განხილვა არ მინდა. მოქმედებდი ისე, როგორც საჭიროდ მიმაჩნდა, და ეს სწორი იყო. მაგრამ პოლიტიკურად სრულიად მიუღებელი იყო. კიევის ბიუჯეტი გავზარდე. 1 მილიარდი დოლარიდან 5-მდე. წარმოგიდგენიათ ეს ციფრი? ამისთვის კი რა შეიძლება ბევრი ფული უნდა მოეპოვებინა ბიუჯეტს. პირდაპირ დაურეკე იანუკოვიჩს და ხარდაჭერა ვთხოვე. მან დახმარებისთვის თავისი ბოევიკი კოლესნიკი გამომიგზავნა, თუ კალესნიკოვი. კოლესნიკი. ახმეტოვის მარჯვენა ხელი. აი. И тот присылал мне Да ის მიგზავნიდა დონეცკელ ბანდით დეპუტატებს. Ну вот они Да ისინი მეებრძოდნენ. Сражались у меня, если вы хотите. Ту нахвак сурта уцирлад იქნება YouTube-ზე. Ну такие Асети ბრძოლები гладиаторებს არც კი დაესწრება. ეს ყველაფერი კიევის საბჭოში ხდებოდა, ნამდვილი ომი იყო. ერთმანეთს ურტყამდნენ, გუდავდნენ. მე კი ვზივარ კიევის საბჭოს წინაშე. როგორც ახლა თქვენ წინაშე. და ამ დროს ჩემ ზურგს უკან ისეთი ომი მიდის. ნამდვილი
სასიკვდილო ბრძოლა, ხან ერთი იმარჯვებდა, ხან მეორე. მაგრამ იანუკოვიჩის გარეშე საერთოდ ვერაფერი გამომდოდა. იმიტომ რომ ეს ნიშნავდა რომ მიეცი იულია ვლადიმიროვნას კიევი, ან აი ასეთ ოპოზიციას მიიღებო. მერტო, ამიტომ მომიწია ძალიან დავახლოებოდი იანუკოვიჩს. Да, амас ვაფასებდი, რადგან სხვანაირად გადადგომა მომიწევდა. იმიტომ რომ დეპუტატები გამიტანდნენ და სადღაც კიევისგან შორს გადამაგდებდნენ. მერიაზე რომ აღარაფერი მეტყვა. აი ასეთი იყო ჩემი შეგრძნებები, როცა პირველად ჩავედი პრემიერ-მინისტრ იანუკოვიჩთან მისაგარაკზე. რა თქმა უნდა, დიდებული სიტუაციების შექმნა შეეძლო. ძალიან კარგი არტისტი იყო. Как меня встречала. Другор ხდებოდა დაცვა თავისი ყველა წესის დაცვით. ყველა საჩვენებდა, როგორ პატივცემდა. Он никак не Януковичს холод ისარესმოდა თუ როგორი ადამიანი ვიყავი. Поэтому ამიტომ первое время თავიდან ცდილობდა გაეგო. Он меня про дама интересовал. Что меня вот მაგალითად სექსი, например, да, мог бы. მას ალბათ ბევრი საინტერესოს მოყოლა შეეძლო, მაგრამ არ ვიცი. Но мне, например, показал. მაგალითისთვის მან პატარა ქოხი მაჩვენა, ისეთი როგორშიც კუდიანი იცხოვრებდა. А под ней რამდენიმე სკა. Несколько ульев. Она стояла на ქოხი ფუტკრების სკებზე იდგა. И вот эти Да, ეს ფუტკრები დაფრინავდნენ, ბზუოდნენ. Дали жужжали. А когда Да როცა ის приоткрылась. Кари гайго. Убралот. Парда იყო ჩამოკიდებული. შესანიშნავი დიდი საწოლი გამოჩნდა. და ის მეუბნება, ხდები როგორ ზრდის ეს პოტენციას. Да, это он мне. О, ამით გამაოცა. Он говорит: "Митра, აქ ყველაფერი რაც გინდა და რამდენჯერაც გინდა." Это, конечно, здорово. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იყო სახალიცო და შემეცნებითი. Ну, იმიტომ რომ потому что Арасдрос მინახავს. Пчёл. Футкреби. Вот брачным сакортино сарецлис квеш. Я, наверное, уже Да, албат უკვე. ვეღარ ვიцоცხლებ იმდენ ხანს რომ ეს ვნახო. Пчёлы его не. Футкреби არ კვენდრენ მას. როგორაც ისე იყო მოწყობილი რომ კოცნამათ ამშვიდებდა. არც კი ვიცი. ან შეიძლება თვითონ იწყებდნენ ერთმანეთის კოცნას, იმიტომ რომ იანუკოვიჩი ძალიან ქარიზმატული კაცი იყო. Потом мы ჩვენ ორნი ვისხედით მაგიდასთან. Рядом ამ სკეპთან ახლოს. И он мне Да ისმე უბნება. Хочешь птичку? Кинда читებს აჭამო. Ну да. მე დავთანხმდი, რადგან ცხოველებზე ვგიждები. Вот. Он Ман сделал какую-то რაღაც ნიშანი მისცა. И охранники დაცვამ რაღაც გააკეთა. Сделали и побежали. Да გამოჩდნენ ეს читები. А птички эти. Читები. Мой рост. Чем из симаглис икуне? Я никогда больше. Сквадрос араздрос минахავს სამხელა ჩიტები. В том, что я ეს машин როცა სკოლაში ბიოლოგიას ვსწავლობდი. წრეზეც დავდიოდი. მაგრამ ასეთი ჯიშის ფრინველები араздрос მინახავს. Такой породы птиц я не видел. Айнуковичи. Холо, Януковичи ба тхелიდან აჭმევდა. Они были ძალიან ლამაზები იყვნენ. გრძელი კისრები ჰქონდათ. თუმცა სირაქლემები არ იყვნენ. ზომაში კი გავდნენ. Это были какие-то ძალიან ისუიათი ჯიშის ფრინველები იყვნენ. Не знаю. Арс კი ვიცი სად იპოვა. Ბოლივიაში თუ კოლუმბიაში, მაგრამ სადღაც იპოვა. Удивительно. Сауцария. Ну и, конечно, его Да, რა თქმა უნდა, მისი მონათხრობი. Вот ещё იყო кидеу ერთი შემთხვევა. Случай, когда я спросил его. Разовкитхе. О том, вин мячнда. Патиусацем реформаторებად. Ему очень нравился. მას რატომღაც ძალიან მოსონდა ადამიანი, რომელიც человек, которого обвинили. Педофилияში დაადანაშაულეს. Ну, я не хочу. Арми дамазе, сочинили история. Ужасно, он покончил жизнь самоубийством. Ის იყო გზების უფროსი, მერე ტრანსპორტის მინისტრი, გამორჩეული ადამიანი, ძალიან ენერგიული. Транспорта выдающийся парень. Ну, дай чистый совдеп. Ну, так. Януковичи მეუბნება. И вот я ну იცი როგორ იდეა ჰქონდა. Какая была идея? Он хотел მას უნდა რომ როცა პრეზიდენტი გახდებოდა. Я её я президентом стану. Я первым ამ თემას მივხედავო. Ну что за Да რა იყო ეს თემა? ძალიან დამაინტერესა, საიდან მოვიდოდა ფული და ინვესტიცია. Он говорит. Куда ის ამბობდა? რომ გზას რკინი გზას გააკეთებდა. ევროპის უკიდურესი წერტილიდან ჩინეთის უკიდურეს წერტილამდე უკრაინის გავლით. И у этого Амадамиенс ასეთი იდეა ჰქონდა. Дорожника такая идея была. Я не знаю. არ ვიცი, როგორ გაეცნო მას იანუკოვიჩი. საიქით ხათოზე პირად მოისმინა, რომ ასე ძალიან მოეწონა.
Мере, руца сахчи моведи. Рагац. Посмотрел по кнопке. Машин Джеркидев, вервергой оди, компьютер репши. Ну, рагац. Швидиан рвацели, рац компьютер я витвис. Синандрилечи, имиствис ром. Европаши мог заурубаши взлот, сус варам я сатиро. Абсолютно рад, цармоут генелем бавия. Да, рогур гавиеро трусетце. На телеяром дрес, русет из гавли, тамас, вергавакете. Раси сурелия. Раши ширдебода из зала уфлеба. Мас ар ширдебода. Она была нужна не ему. Украине сул ори президенти бушеобда тавис тавис. Эсен Игнен. Кучма да Порошенко. Ам твалцазвизит. Хвелазе гаморчеули, албат Кучма его. Радган, ори цели гакача. Мас залиен диди сурули хонда Украина аэкуавевина. Сурули хонда маграм. Арана ири цодна аргачна. А потом, мере гирот сам ихтаром. Арапери гамовитуда, аурия. Маграмес миси пиради сакмия, ме мастан арапери макавширевда. Гиембовт мастан шехводреби шесахибац. Расскажу я встречах с ним, но он был глупый. Из грма адамиан иго. Холо Порошенко цалге тема. Потому что больше Радган Порошенко зе мет изияни. Не нанес ни один... Ай, хвела президент Ертатромовиход. Да, маши пирадули араперия мегобребо. Порошенко стан титмис, оци целив мегобребо. Араздрос ми пикрия, ром асет уки дуресобам де ми видода. Маграм, хвела президенти, да мат мир украинистуис эртат мигенебулис зияни рома вигот, имис меса медицарих не барац, Петр Александрович Магагета. Петя, эс рача идине. Оми, национализми. Разгромила Украину сегодня. Украина гаанадгура. На грани. Дрес дашли спирасвар. Кто мог такое? Винцармойдин дамас. Зачем? Риствис. И только холод эртирамис гамо. Хелисуплебис ченартунебис гамо. Ну и да. Заработать. Пулишевнис гамо. Не знаю уж как. Арскивиц. Могу. Чем излия? Рассказать. Рагацгиен ботмаграм. Но не стану. Ама саргавагет. Арминда, цихеши чальцдес. Да ме верганс. Да я твитер муагуару сакме има стану висац. Мастан сур сакмис могуареба. Арпи групп ром карги тема асис хли самартли сакмис самоцгеба. Маци наагдег винц цоцхали агарарис. Украина изда, ойла посткоммунистури кхуэгнис тавари проблема. Сторе дисарис мегобрабо. Именно в том, друзья, что ром данаша улистуиски ара самартлебе. Арамет политикистуис. Ану, санам президенти хар разац гинда акетеп, рогорцки цахвал, криминалит. Да эс хойла селодеба, камунаклисис гареше. Винц асемова, да асец ава хелис плебида. Схуабеди арависелис. И другой доли ни у кого не будет. Эс усамартлоба, эс арастория. Сорит амидомарис Украина хатаки. Арар себоб сажелис гарда увалоба мокмеди хелисуфлебистуис. Айс садос Трампман, да? Раме мопарус Америки шеертебули штатебис. Софлиос хойлазен бидарик вегнис бюджетс. Ама ведрос вис миллиардерия, да пулис пасиц. Албат уке мой пикра миллионис кема. Ромлебитац ранденими асеули миллиарди доларис митвисеба шедзлебда. Танис арцисен бидария. Арарис хвалазен дидари адамианим соплиоши. Маграм, одинав гверзе гадгеба туара, машинве Байдени, ромелмац, рогорц Трампия данаша улебда, Украинаши муацго, газис компанияши, сакутари швили, машинве самартал дамсави органоебис тангит гада улис. Ай, эс арис проблема. Гевандели данаша улистуис киара, гушиндели данаша улистуис дашчис, карда увалова. Разри акс матка самартлебас, ристрис. Затма унда, масас мати дахуретан, даглэджа унда. Маграм исини арариен дамнаша вечем узвирпасе бором,
ასეც უდა ცხოვრობ. ყველა ერი იმსახურებს იმთავრობას და ცხოვრებას, რომელსაც ხმას აძლევს. სიტუაციიდან გამოსავალს კი, სიმართლე რომ გითხრათ, ჯერჯერობით ვერ ხედავ. Ну, ფიქრობ, იანუკოვიჩის შესახებ ყველაფერი გიამბეთ. Ну вот такой человек. Асети адамიანი გარეგნულად ძალიან ლამაზი, შინაგანად ძალიან კეთილი. Добрый очень внутри. Я встречался с ним. Овел пирас ауцирлат ხდებოდი მას 3 საათი. Обязательно. И на протяжении მრავალი წლის განმავლობაში. И да, у меня с ним было Мастану прометი შეხვედრა მქონდა ვიდრე ჩემს ნებისმიერ ახლო მეგობართან. Потому что я очень занят. ძალიან დაკავებული ადამიანი ვარ და ამ ტიპის შეხვედრებისთვის дро არ მაქვს такого рода встреч. Потому что это было Радგან ეს უბრალოდ საუბარი იყო. 3 часов, которые ყოველი 3 საათიდან, როცა 2 часа 20 минут это ლაპარაკობდით 2 საათი და 20 წუთი ნადირობაზე. Чем угодно. Тахებსა და ბანდიტებზე საუბრობ. Про секс мы больше никогда не говорим. Даже жорист секси შესაძლებ აღარ ვილაპარაკია. Моридებული ადამიანი იყო ამ კუთხით. Он любил постоянно. Стабилურობა უყვარდა. Вот такой. ასეთი იყო. И он вот, да ის, ისიც ნამდვილი დონეცკელი იყო. შეუძლებელია რომ უბრალო ადამიანს არ უყვარდეს. შეუძლებელია. Он прямо ის თვითონ პირდაპირ სილამაზის განსახიერება, სულიერის, душевной, გარეგნული, внешней данчан. მე ძალიან ბევრ დონეცკელს ვიცნობ. ноги. Так вот он самый красивый. მათგან ყველაზე ლამაზია. ну как его не избрать? როგორ არ უნდა ერჩი? ხოდა ისინიც გარბოდრენ იმისთვის ხმის მისაცემად. А что внутри? Шигнит рахтеба. А весь его телемисик за. Тюрьма. Цихе, которую он რომელიც მან გამოიარა. А кто ты? Вин мартავს მას. Никто не. Аравис уфикрия. Никто не говорил. Арчевნების დროს ამაზე არც კი ლაპარაკობდა არავინ. არავინ. А почему Ющенко? Да ратом айрчис Ющенко. Да потому что он იმიტომ რომ ყველაზე ლამაზი უკრაინელია რომელიც ოდესმე მინახავს. Каких я видел в своей жизни. Он и душа. Сулира да сламазия. Он добрый человек. Он хороший. Каргия. Но მაგრამ ეს სპეციალობა არ არის. Для того, чтобы იმისთვის, რომ პრეზიდენტი გახდე, ძლიერი უნდა იყო. Мощный стержень. ძლიერი. И я не хочу сказать, რომ მე უკეთესი ვარ, უბრალოდ. Я просто говорю. Симартрес вамбо. А на этом всё. Амит დავასრულოთ. Всем удачи. ყველას წარმატებებს გისურვებთ. ყველას კარგი დღე გქონოდეთ. არ ვიცი რამდენი ხანს ვლაპარაკობდი და ვინ უყურებს ამას, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ მოიშესგანაც და ჩემგანაც მოკითხვა. Привет. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. Привет меня. Мы все желаем вам добра. Удачи. წარმატებები.